ეს იყო იაპონიის მთავრობის გრანტი 5 მილიონი დოლარი, რომლის საშუალებითაც იაპონიის მთავრობამ ჩვენ გადმოგცა ეს ავტომობილები. ეს გახლავთ 96 ავტომობილი, რომელდანაც ნახევარი არის პლაგინ ჰიბრიდი, მეორე ნახევარი სრულად ელექტრომობილი. თავდაპირველად დასრულდა იდეა, რომ ეს გადაცემოდა მთავრობასა განაწილებულიყო სხვადასხვა სამინისტროებში, თუმცა შემდგომ ჩვენი თხოვნით პრემიერმა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება და ეს სრულად გადმოეცა პატრულს. ამას აქვს პრაქტიკული შემადგენელი ნაწილი. ამ საშუალებით ჩვენ წლის განმავლობაში ეკონომიას ვაკეთებთ დაახლოებით 9 მილიონი ლარის. ეს ის ფულია, რომელიც პოლიციელების სოციალური დახმარების მიმართულებით წარიმართება. ეს საპატრულო პოლიციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ გიორგი გახარი ატარებს მნიშვნელოვან რეფორმებს, მინდა მას პირადად წარმატებები უსურვო, იმიტომ რომ ზოგადად პოლიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათი სწორად მუშაობა არის მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ ადამიანები, ვინც სიცოცხლით ფასად, ასე ვთქვათ, იცავს ჩვენს უსაფრთხოებას. შესაბამისად, მე მინდა თითოეულ პოლიციელს მადლობა გადაუხადო იმ საქმიანობისთვის, რასაც ისინი აკეთებენ ყოველდღიურ რეჟიმში და უსურვო ძალიან დიდი წარმატება. ჩვენი მთავრობა ემსახურება იმას, რომ გაძლიერდეს პატრული, შინაგან საქმეთა სამინისტრო და მათ შეძლონ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით კიდევ უფრო მაღალ ეფექტურად საქმიანობის განხორციელება. მე მინდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრს მიულოცო ეს დღევანდელი ღონისძიება, ასევე ის წარმატებული რეფორმები, რომელთაც მათ დაიწყეს.